ეთერში ახალი 26-ში მიმდინარე მოვლენების სამუდამო პატიმრობა მიშელ ჰოსნი მუბარაკს ინფარქტი დაემართა. ეგვიპტის ყოფილი პრეზიდენტის დასამართლების შემდეგ ქვეყნის სხვადასხვა ქალაქებში მასობრივი გამოსვლები და არეულობა დაიწყო. ეგვიპტელთა ნაწილი მოსამართლის გადაწყვეტილებას აპროტესტებს და მუბარაკის სიკვდილით დასჯას ითხოვს. მომიტინგეებმა პოლიციის შენობას და სამართალდამცველების ორდონს ქვები დაუშინეს. ხალხის ნაწილი კი სასჯელის ზომით კმაყოფილია. შეტყობილებმა სიხარულის ნიშნად ჰაერში მაშხალებიც დაუშვეს. გადაჩენის გამოტანის შემდეგ ჰოსნი მუბარაკი ვერტმფრენით ციხეში გადაიყვანეს. ეგვიპტური ტელევიზიების ინფორმაციით, საპატიმროში მიყვანის შემდეგ 84 წლის მუბარაკს ინფარქტი დაემართა. გულის შეტევაც შეტევიდან რამდენიმე წუთში სტარდად გახდა. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა სირიაში მშვიდობიანი მოსახლეობის მასობრივი დახოცვის დამამტკიცებელი სატელიტური ფოტოები გაავრცელა. თანამგზავრიდან მიღებულ გამოსახულებაში ახლად გათხრილი საფლავები და მძიმე სამხედრო ტექნიკა ჩანს. ბოლო ერთ კვირაში სირიაში მომხდარ შეტაკებებს 100 მეტი ადამიანი ამსხვერპლა. მარტო სოფელ ჰულაში 90 მშვიდობიანი მოქალაქე, მათ შორის 30 ბავშვი დაიღუპა. ჩვენ გამოგვადგა ელჩი ფორდის Facebook-ის გვერდი, სადაც კარგად ჩანს, თუ როგორ იყენებს სირიის რეჟიმი იარაღს დასახლებულ პუნქტებში. პირველ რიგში ამ შეტყობინებას სირიელ ხალხს უგზავნით. უნდა გაიგონ, თუ რას აკეთებს მათი მთავრობა. ეს ფოტოები საერთაშორისო საზოგადოება მათ უნდა ნახოს. ავღანეთში კოალიციის ძალებმა ბრიტანელი და ავღანელი მძევლები გაათავისუფლეს. სპეცოპერაციის შედეგად ლიკვიდირებულია 5 დამტაცებელი. ჰუმანიტარული ორგანიზაციის 4 წევრი ტერორისტებს ქვეყნის ჩრდილოეთით 11 დღის განმავლობაში გამოქვაბულში ყავდათ დატყვევებული. სპეცოპერაციის შემდეგ დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა სპეციალური განცხადება გააკეთა. ბრიტანეთის მოქალაქე ჰელენ ჯონსი და მისი სამი კოლეგა თალიბებს ყავდათ გადაცემული. სპეცოპერაციის ჩასატარებლად სამხედრო ჯგუფს ბრძანება მივეცი. მოხარული ვარ, რომ ოპერაცია წარმატებით ჩატარდა. არცერთი ჩვენი ჯარისკაცი არ დაშავებულა. ყოფილი მძევლები თავს კარგად გრძნობენ და ისინი ქაბულში, ბრიტანეთის საელჩოში იმყოფებიან. პალესტინელები ისრაელის ავიაერიშებს აპროტესტებენ. სამგლოვიარო ცერემონიალზე ღაზა სექტორში ასობით დემონსტრანტი შეიკრიბა. თელავივმა ღაზა სექტორი ისრაელის ჯარისკაცის დაღუპვის შემდეგ დაბომბა. სამხედრო მოსამსახურის მკვლელობაში ისრაელი ჰამას ადანაშაულებს. ისლამური ჯიჰადის წევრი ისრაელის ტერორისტზე ტერიტორიაზე შეიჭრა ცახალის ჯარისკაცი მოკლა. საპასუხო სროლის შედეგად პალესტინელი მებრძოლი ლიკვიდირებულია. სერბეთის ახლადარჩეული პრეზიდენტი სრებრენიცას გენოციდს უარყოფს. ტიმოსლავ ნიკოლიჩის განცხადებით 1995 წელს ბოსნიაში ეთნოწმენდა არ მომხდარა. გაეროს მონაცემებით სრებრენიცაში 8000-ზე მეტი მუსლიმანი მოკლეს. მშვიდობიანი მოსახლეობის მასობრივი დახოცვის ბრალდებით ჰაგის სამხედრო ტრიბუნალს სერბი გენერალი რატკო მლადიჩი გადასცეს. სრებრენიცას ტრაგედია მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ევროპაში ყველაზე მასშტაბურ სასაკლაოდ არის მიჩნეული. შეერთებულ შტატებში კი უმუშევრობის მაჩვენებელი მატულობს. აპრილის თვესთან შედარებით ამერიკაში უმუშევრობა 1 მილიონით გაიზარდა. მაისის თვეში მხოლოდ 69000 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა, რაც წელს ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. შეერთებულ შტატებში 12 მილიონზე მეტი ადამიანი დაუსაქმებელია. უმუშევრობის საერთო მაჩვენებელი 8%-ს აჭარბებს.